ქალბატონო, ასეთი გამოპრანჭული სად მიდიხარ? სალიხას უნდა შევხვდე. შემდეგ დედაჩემთან წავალ. შენ რას აპირებ, სახლში იქნები? არ ვიცი, შეიძლება სავარჯიშოდ წავიდე. სავარჯიშოდ? ხო, სავარჯიშოდ. არ დაგირეკო ავარიაში თუ მოვყვები. არ დამირეკო. შენმა დეიდამ დამირეკოს. იქნებ გონება დაკარგო. აი, ბორანიც გამოჩნდა. ახლა გოგოსთან მივალ და აქ მოვიყვან. შენ კი არსად წახვიდე, კარგი? თავისუფალი მაგიდა დაჯავშნე. თქვი რომ ვიღაცას ელოდები. თუ გინდა რომ ჩვენი საუბარი გაიგო. ამ მაგიდასთან დასვი. რამე თუ მოხდება, მაშინვე შენთან გავჩნდები. İnanmıyorum sana ya. ვერ ვიჯერებ, ეს წამოიღე. წამოვიღე. მიდი, მიდი. მანიაკი ხარ, მანიაკი. აბა, რაზე გავჩერდით? იმაზე გავჩერდით, რომ ჩემი ბიჭები დაამცირე. Aşk olsun. არ გრცხვენია ილიას? Öyle demek istemediğimi biliyorsun. კარგად იცი რომ ამის თქმა არ მინდოდა. ბავშვები ვით იქცევიან, რა ვქნა? Ya öylesine დაუფიქრებლად ვთქვი. takılmayın o kadar. Anlam გამოდის რომ veremediğini biliyor musun? მე ვერ გავიგე. Beni niye რატომ მაძალებ? zorluyorsun ya? Ha? Ya რატომ გინდა რომ ოჯახთან და Asiye ile aramı ასიესთან ურთიერთობა ne işine გამიფუჭდეს? yarayacak? Daha ისედაც kötüleşecek სულ ჩხუბობთ. performansım. ახლა შეჯიბრზე ფიქრიც აღარ შემიძლია. ეს იცი და თავს მაინც არ მანევებ. Sen gereken yerde, სადაც gereken საჭიროა, tavrı göstermelisin. იქ უნდა ილაპარაკო მკაცრად. Yoksa bir yere ამის gარეშე ვერაფერს Ben gereken მიაღწევ. yerde სადაც gerekeni საჭიროა yaparım. მკაცრად ვლაპარაკობ. Ama kendi uygun მაგრამ gördüğüm ამას ისე tarzda. ვაკეთებ, როგორც საჭირო Bunlar ვთვლი. sana uymuyorsa თუ არ kusura bakma გაწყობს, o zaman. ბოდიშს გიხდი. Gördük. იზმირში ვნახე, როგორ მოიქეცი. მოტოციკლს თუ დამალავ, Motorunu oraya buraya ჩემპიონი saklayarak გახდები? şampiyon olacaksın. თუ მეგობრის ზურგს ამოეფარები. Arkadaşının arkasına დროა saklanarak გაიზარდო. iş göreceksin. Büyü artık. გაიზარდე ილიას. Ya ben bile ჩემს ცხოვრებაში ჩარევის უფლებას არავის ვაძლევ. მიუხედავად იმისა, რომ ქალი ვარ. Kaybedecek kimsen გამოდის yok. რომ დასაკარგი არაფერი ქონია. Benim var. მე მაქვს. İzmir'de და verdiğim იზმირში karar da ასე, bununla ilgili. ამიტომ მოვიქეცი. Helin, ჰელინ, İlyas'ın biraz ილიას zamana დრო სჭირდება. ihtiyacı var. ნუ აზვიადებ. Üzülecek bir durum yok ortada. მომისმინე, ასიე და მამამისი დროთა განმავლობაში შეეჩვევიან. ნუ დააძალებ, აზრი არა აქვს. Pek bir anlamı yok. კარგი Yani არაფერი kimseye bir გამოვა. faydası olmaz. ისე მოვიქცევი, თითქოს ჩემი ბიზნესია. Ama შენთვის senin ეს için არაფერს değişen შეცვლის. hiçbir şey olmayacak. კარგი? Ya tamam İlyas neyin kavgasını veriyorsun? კარგი ილიას, საერთოდ რატომ ჩხუბობთ? Sana ne zaman როდის იყო მე მიჯერებდი? Helin. ჰელინ, ჩემი ცხოვრება შენი ცხოვრებისგან განსხვავდება. İkimizin ჩვენი aile ოჯახების şartları ფასეულობებიც კი განსხვავდება. Tamam, bana ablalık მესმის რომ დასავით მექცევი, მაგრამ Hanımların yaşı her fırsatta წვრიანი კაცები ისე ვერ მოიქცევიან, როგორც უნდათ, ბატონო ილიას. რა იყო? Aynı yaşta არ შეიძლება ერთი ასაკის ორი ადამიანი ერთმანეთს დაძმასავით მოექცეს? Yani. Tamam კარგი arkadaşlar, მეგობრებო, sizin istediğiniz gibi olsun. ისე იყოს როგორც გინდათ. Önce şu ჯერ ეს საქმე დაიწყეთ, Cebinizde რომ para ჯიბეში ფული görsün. გაგიჩნდეთ. Ömer görünsün başında. უფროსი ომერი იყოს, კარგი? Tamam. ალბათ თანახმა ხარ. Seni kaybetmek istemiyorum. კარგი. ყველა დეტალი განვიხილოთ და საქმეს მივხედოთ. Detayları konuşalım. Ben ჯერ ხორცს გამოვიღებ ხუმელიდან. Oh be. ჯეკპოტი მოვხსენი ძმაო. Vallahi გეფიცები მეგონა წახვიდოდი და შემეშინდა. აი ნახავ, ყველაფერი კარგად იქნება. Şahane. Oğlum, ძმაო, beni თქვენ რომ არა ამ მაგიდასთან დაჯდომას ვერავინ მაიძულებდა, მაგრამ დაივიწყეთ. Bakın ben buraya მომისმინეთ. sadece meraktan geldim. აქ მხოლოდ ცნობის მოყვარულობის გამო მოვედი. მითხარით რა გინდათ და წავალ. Ben მე İlyas'ın ილიასის და ვარ. Nermin. ნერმინი. Ablası. და? Ne? რა? Nasıl ya? როგორ? Hiç adım geçmiyor. ჩემზე სახლში არ ლაპარაკობენ არა? Yani bana böyle bir ეს şeyden როგორ nasıl დამიმალეს? bahsetmezler yani? Bakın lütfen. გთხოვთ, ნუ მატყუებთ. სიმართლე მითხარით. Söylemezler. არც გეტყოდნენ. Ben sana kısaca ნუ მომიცი მოკლედ მოგიყვე. Ben 5 yıl önce ხუთი წლის წინ bir adamı ერთ ადამიანთან ერთად სახლიდან გავიქეცი. Babam beni მამაჩემმა evlatlıktan reddetti. ჩემზე უარი თქვა. Sonra o adamla მოგვიანებით იმ ადამიანს ცოლად გავყევი. Kocam bir süre sonra რამდენიმე ხნის წინ ჩემი ქმარი გარდაიცვალა. öldü. ზედმეტი დოზის გამო. Ben de bağımlıyım. ნარკოტიკზე მეც დამოკიდებული ვარ. sağken ქემალი რომ ცოცხალი იყო, საავადმყოფოში დავყავდი. Ben de მე კი kaçıyordum. გავრუბოდი. Son bulduğumda ბოლოს da რომ zaten მიპოვა, კომაში ვიყავი. komadaymışım. საავადმყოფოში დამტოვა. Yarışa yetişmesi თავად gerekiyor. შეჯიბრისთვის უნდა მიეზრო. Akşam საღამოს კი ჩემთან უნდა მოსულიყო. O yarışta da მაგრამ zaten. მოკვდა. Niye biliyor musun? იცი რატომ? Çünkü aklı იმიტომ რომ ჩემზე ფიქრობდა. Ama მაგრამ nasıl ეს როგორ? Oluyor işte. ზოგჯერ ხდება ხოლმე. Sebepleri beş. მიზეზი უამრავია. Boş ver. ასე რომ İlyas დაივიწყე. bana çok ილიასთან ახლოს ვიყავი. ძალიან ვუყვარდი. Beni çok severdi. მეუბნებოდა. Gitmemi asla დაო, hazmedemedi. პირველად შენ გაგაცნობ გოგოს, რომელსაც სულად შევირთავო. Bana derdi ki ამბობდა, ლამაზ, ხუჭო თმიან გოგოს ვიპოვიო. Evleneceğim kızı ilk senle სწორედ ასეთი ხარ. Kendime böyle uzun გთხოვ ილიასს უთხარი, რომ გნახე და გაგიცემი. ეს გადაიცი. ოღონდ არავის უთხრა, რომ ნახე. Telefonu sen açınca ძალიან გთხოვ. ben bir tuhaf არავის seni çok არაფერი görmek უთხრა. istedim. İlyas'ı lütfen მხოლოდ ილიასს გადაიცი, რომ ნახე. Çok sevdiğimi söyler misin? უთხარი, რომ ძალიან მიყვარს. Bunu da ona ver. კარგი? Lütfen beni gördüğünü დამპირდი. hiç kimseye söyleme. Tamam lütfen söz ეტყვი? ver bana. ხო, კარგი. Tamam. ვეტყვი. კარგი. Ben iyi değilim. ძალიან ცუდად ვარ. Buraya geri gelmek სიმართლე გითხრა, აქ არ უნდა ჩამოსულიყავი. მაპატიე. İlyas'a iyi bak. ილიასს გაუფრთხილდი. ნერმინ. ნერმინ. Nasılsın anne? როგორ ხარ დედა? ნერმინ. ნერმინ. დედა ფატმა, დედა ფატმა. არ გაუშვათ. გთხოვთ, არ გაუშვათ. უკვე რამდენი წელია ვეძებ. ნერმინ. არ გაუშვათ. Bakın ben buraya მომისმინეთ. sadece meraktan geldim. აქ მხოლოდ ცნობის მოყვარეობის გამო მოვედი. მითხარით რა გინდათ და წავალ. მე Ben მე İlyas'ın ილიასის და ვარ. Nermin. ნერმინი. Ablası. და? Ne? რა? Nasıl ya? როგორ? Hiç adım geçmiyor. ჩემზე სახლში არ ლაპარაკობენ არა? Yani bana böyle bir ეს şeyden როგორ დამიმალეს? bahsetmezler yani. Bakın lütfen. გთხოვთ, ნუ მატყუებთ. სიმართლე მითხარით. Söylemezler. არც გეტყოდნენ. Ben sana kısaca მე მომიცი მოკლედ მოგიყვე. Ben 5 yıl önce ხუთი წლის წინ bir adamın ერთ ადამიანთან ერთად სახლიდან გავიქეცი. Babam beni მამაჩემმა evlatlıktan reddetti. ჩემზე უარი თქვა. Sonra o adamla მოგვიანებით იმ ადამიანს ცოლად გავყევი. Kocam bir süre sonra რამდენიმე ხნის წინ ჩემი ქმარი გარდაიცვალა. dozdan öldü. ზედმეტი დოზის გამო. Ben de bağımlıyım. ნარკოტიკზე მეც დამოკიდებული ვარ. ქემალი რომ ცოცხალი იყო, საავადმყოფოში დავყავდი. Ben de მე კი kaçıyordum. გავრბოდი. Son bulduğumda ბოლოს რომ მიპოვა კომაში ვიყავი. komadaymışım. საავადმყოფოში დამტოვა. Yarışa yetişmesi თავად gerekiyor. შეჯიბრისთვის უნდა მიეზრო. Akşam საღამოს კი ჩემთან უნდა მოსულიყო. O yarışta da მაგრამ მოკვდა. Niye biliyor musun? იცი რატომ? Çünkü aklı იმიტომ რომ ჩემზე ფიქრობდა. Ama მაგრამ nasıl ეს როგორ? Oluyor işte. ზოგჯერ ხდება ხოლმე. Sebepleri beş. მიზეზი უამრავია. ასე რომ დაივიწყე. Bana çok ილიასთან ახლოს ვიყავი. ძალიან ვუყვარდი. Beni çok severdi. მეუბნებოდა. Gitmemi asla hazmedemedi. პირველად შენ გაგაცნობ გოგოს, რომელსაც ცოლად შევირთავო. Bana derdi ki ამბობდა, ლამაზ, ხუჭო თმიან გოგოს ვიპოვიო. Evleneceğim kızı ilk senle სწორედ ასეთი ხარ. Kendime böyle uzun გთხოვ ილიასს უთხარი, რომ გნახე და გაგიცემი. ეს გადაიცი. ოღონდ არავის უთხრა, რომ ნახე. Telefonu sen açınca ძალიან გთხოვ. ben bir tuhaf არავის seni çok არაფერი görmek უთხრა. istedim. İlyas'ı lütfen მხოლოდ ილიასს გადაიცი, რომ ნახე. Çok sevdiğimi söyler misin? უთხარი, რომ ძალიან მიყვარს. Bunu da ona ver. კარგი? Lütfen beni gördüğünü დამპირდი. hiç kimseye söyleme. Tamam lütfen söz ეტყვი? ver bana. ხო, კარგი. Tamam. ვეტყვი. კარგი. Ben iyi değilim. ძალიან ცუდად ვარ. Buraya geri gelmek სიმართლე გითხრა, აქ არ უნდა ჩამოსულიყავი. მაპატიე. İlyas'a iyi bak. ილიასს გაუფრთხილდი. ნერმინ. ნერმინ. Nasılsın anne? როგორ ხარ დედა? ნერმინ. ნერმინ. დედა ფატმა, დედა ფატმა. არ გაუშვათ. გთხოვთ, არ გაუშვათ. უკვე რამდენი წელია ვეძებ. ნერმინ. არ გაუშვათ. Hadi bakalım. კიდევ ერთხელ გილოცავთ. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ამბავს ვერავინ გაიგებს. Şirketimiz olacaksa da. სხვა გზა არ არის. რაღაც პერიოდი უნდა მოვითმინოთ. Sen kafaya takma bunları. ამაზე არ იფიქრო. Bay kafe. მაღაზია და კაფე ისე იმუშავებს, როგორც საჭიროა. შესანიშნავი სეზონი იქნება. ვფიქრობ, იცით, რას აკეთებთ. რადგან ასეა, შენობა მოძებნეთ. თან მანქანაც დაგჭირდებათ. ეს არ გამოგადგებათ. ჩვენ წარმომადგენლებს შესაფერისი იმიჯი უნდა გქონდეთ. ხოლ ფირმის მანქანას გამოვგზავნი. იტყვი რომ უმერისაა. ნახვამდის. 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 Motoru თაღირის სეზონთან მოტოციკლი წამოვიყვანოთ და ჩემთან დავაყენოთ. ხვალ ვარჯიშს ვიწყებ. Yarın çalışmaya მორჩა. başlayacağım.